მოგესალმებით. დღეს მინდა გაგაცნოთ ელექტრონული დაფა, რომლის მისამართი არის linux.com, რომლის საშუალებითაც ჩვენ შეგვიძლია შევქმნათ ელექტრონული დაფა და მასზე განვითავსოთ გარკვეული ინფორმაცია სტიკერების სახით. დაფას აქვს ასევე გაზიარების ფუნქცია და ის განკუთვნილია ერთობლივი მუშაობისათვის. პირველი ნაბიჯი არის საიტზე ავტორიზაციის გავლა. ამისათვის ავირჩიოთ ღილაკი SignUp. შევიყვანოთ username, პაროლი, mailis მისამართი და მიუთითოთ შესაბამისი ენა. ან შეგვიძლია დავიწყოთ ავტორიზაციის პირველი საფეხურის გავლა Facebook-ის ან Gmail-ის მომხმარებლით. თუ ავირჩიეთ Gmail-ის მომხმარებელი, რა თქმა უნდა ჩავწერთ ჩვენი Gmail-ის ფოსტას და შემდეგ ეტაპზე აუცილებლად მოგთხოვთ, რომელ ენაზე გსურთ რომ იყოს თქვენი Linux-ის დაფა და რომ ეთანხმებით საიტის წესებს და მოთხოვნებს. დავაწყოთ Relax SignUp. ჩვენ უკვე ვართ ჩვენი Linux-ის დაფის ეგრეთ წოდებულ მართვის პანელზე.